როგორ დავაყენოთ ავტომატური გადარიცხვა? თავდაპირველად შევდივართ ჩვენს ვებგვერდზე changetheworld.ge. შევდივართ მენიუში და გადავდივართ თანხის ჩარიცხვის გვერდზე. გამოგვიჩნდება სხვადასხვა ბანკის ანგარიში. ავირჩევთ სასურველს და დავაკოპირებთ. შევდივართ მობაილ ბანკში. გადავალთ მენიუში და ავირჩევთ გადარიცხვებს. გადარიცხვებში შესვლის შემდგომ ჩამოვსკროლავთ და ვირჩევთ ავტომატურ გადარიცხვებს. ზედა მარჯვენა კუთხეში ვაჭერთ პლუსის ნიშანს. შემდგომ ვირჩევთ გადარიცხვა სხვასთან. ზედა მარჯვენა კუთხეში ვაჭერთ პლუსის ნიშანს. შესაბამის ველში ჩავსვავთ იმ ანგარიშის ნომერს, რომელიც მოვაკოპირეთ ჩვენი ვებსაიტიდან. ახლა უნდა დავაჭიროთ შემოწმების ღილაკს. ამის შემდგომ გამოჩნდება ველი, ერთად შევცვალოთ სამყარო. თუ აღნიშნული ველი არ გამოჩნდა, ესე იგი ანგარიშის ნომერი შეცდომით მოვაკოპირეთ და უნდა შევამოწმოთ. მას შემდეგ რაც დავრწმუნდებით, რომ ანგარიშის ნომერი სწორედ შევიყვანეთ, დავაჭერთ ღილაკს შემდეგი. ახლა გამოგვიჩნდება ველი თანხა, სადაც უნდა მივუთითოთ სასურველი თანხა, რისი ავტომატური გადარიცხვაც გვინდა რომ მოხდეს. სურვილის შემთხვევაში შეგვყავს შესაბამისი დანიშნულება. ამის შემდგომ დავაჭერთ ღილაკს დადასტურება. შემდგომი ნაბიჯია გადახდის პერიოდულობის არჩევა. ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი, ყოველთვიური და ყოველკვირეული. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ავირჩევთ ყოველთვიურს, ქვემოთ გამოგვიჩნდება გადახდის დღე. ვირჩევთ ერთ კალენდარულ დღეს, რომელ დღესაც გვინდა რომ ყოველ თვე გადავიხადოთ ჩვენი თანხა. იმ შემთხვევაში თუ ავირჩევთ გადახდის პერიოდულობაში ყოველკვირეულს, ჩვენ გამოგვიჩნდება კვირის დღე. თუ ავირჩევთ მაგალითად ორშაბათს, ყოველ ორშაბათს მოხდება ერთი და იგივე თანხის ავტომატურად გადახდა. შემდგომი ნაბიჯია საბოლოო გადახდის თარიღის არჩევა. ეს არის ის თარიღი, რომელ თარიღშიც გვინდა რომ ჩვენი ავტომატური გადახდა შეწყდეს. შემდგომ დავაჭერთ ღილაკს დადასტურება და გამოგვიჩნდება ყველა ის მონაცემი, რაც შევიყვანეთ მანამდე. გადავხედავთ ყველა მონაცემს, თუ დავრწმუნდებით, რომ ყველა მონაცემი სწორია, შემდგომ დავაჭერთ კვლავ დადასტურების ღილაკს და დასრულდება ჩვენი ავტომატური გადარიცხვის დაყენება. სხვადასხვა მობილურ მოწყობილობაზე შესაძლოა აღნიშნული ინსტრუქცია მცირედით განსხვავდებოდეს, თუმცა ძირითადი პუნქტები მაინც ერთნაირია. მადლობა ყურადღებისთვის. ერთად შევცვალოთ სამყარო.